მოგესალმებით ყველას, ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით არხზე ვიდეო ლესონს. სანამ ვიდეო გაკვეთილს დავიწყებდე და შევეხებოდე ვიდეო გაკვეთილის თემას, მე მინდა პატარა სიახლე დავურთო ჩემს ვიდეოს, რომელიც უკავშირდება გეიმინგს. მე და ჩემს მეგობარს გვაქვს გეიმინგ არხი, რომელსაც ეწოდება Magnitomania Games-ი. ამ არხზე გადავწყვიტეთ, რომ როგორც კი დაგროვდება 100 ან ცოტა მეტი ხელმომწერი, დავიწყოთ ყოველთვიური გათამაშებები. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შევეცდებით Steam-ზე გავათამაშოთ საკმაოდ კარგი კომპიუტერული თამაშები, ჩავატაროთ კონკურსები და ეს ყველაფერი იქნება ყოველთვიური. ყოველ თვე ერთი ძალიან კარგი თამაში გათამაშდება. როგორც არის თუნდაც GTA 4 ან რომელიმე Call of Duty, რომელიც პოპულარულია, ან შეიძლება ლეგენდარული კლასიკური თამაში, როგორც არის იგივე Prince of Persia-ის სერია, American Truck, World of Truck და ასე შემდგომ. არა აქვს ამას მნიშვნელობა, მეგობრებო. მოკლედ სიახლე მდგომარეობს იმაში, რომ თქვენ უნდა გამოიწეროთ ეს არხი და დაელოდოთ პოსტს, რომელიც დაიდება community graph-ში, აი აქ, სადაც იქნება დეტალურად აღწერილი ყველა პირობა, რაც საჭირო იქნება შესასრულებლად, იმისათვის, რომ მონაწილეობა მიიღოთ კონკურსში და შემდგომ უკვე თვის ბოლოს გამოვლინდება ამ კონკურსის გამარჯვებული, რომელსაც ჩემს არხზე დადებული ვიდეოს მეშვეობით გადაეცემა თამაში, მოხდება პირდაპირ ყიდვა, ან უბრალოდ მისი აკაუნტისთვის საჩუქრის სახით ყიდვა. ამ ყველაფერს უკვე მასთან პირადი მოლაპარაკების შემდგომ გადავწყვეტთ. შედეგები უშუალოდ კონკურსისა დაიდება ჩემს არხზე, ხოლო კონკურსი გამოცხადდება რომელიმე კონკრეტული ვიდეოს ქვეშ, სადაც იქნება მითითებული კონკურსის პირობებიც და ასე შემდგომ. მაგრამ როგორც უკვე გითხარით, კონკურსის შესახებ ასევე თქვენ გაიგებთ ინფორმაციას graph community-დან. აი ეს პატარა სიახლე მინდოდა შევმეთავაზებინა თქვენთვის, ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ ვიდეო გაკვეთილებზე და შევეხოთ დღევანდელ ჩვენს ვიდეო გაკვეთილს. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში მე მინდა გავაგრძელო Adobe Photoshop CS6-ის შემსწავლელი კურსი და გასწავლოთ მულტიფუნქციური ფოტოს შექმნა. რას ნიშნავს ეს? მაგალითად, თუ ჩვენ ვართ gaming YouTube-ს ავტორი, ან ვაკეთებთ რაიმე მრავალი ციკლის მქონე ვიდეო გაკვეთილებს YouTube-ზე, ან უბრალოდ გვჭირდება ერთი და იგივე ფოტო სხვადასხვა ნუმერაციით, და გვეზარება ამ ყველაფრის ხელით დაწერა, ჩვენ შეგვიძლია Adobe Photoshop-ი გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ძალიან მარტივად ეს ყველა ნუმერაცია გაკეთდეს ავტომატურად და Photoshop-მა ავტომატურად დაამუშაოს ეს ყველაფერი ძალიან მარტივად, სწრაფად და რაც შეიძლება მოკლე დროში. ეხლავე გაჩვენებთ თუ რას გულისხმობ. აი მაგალითად ესეთი ფოტოები, სადაც ჩვენ გვჭირდება რამოდენიმე თამაშის გასაფორმებელი ფოტოს შექმნა, სადაც უნდა ეწეროს სხვადასხვა ციფრი, მაგალითად მისია 1-დან მისია 100-მდე. ყველა კარგად მიხვდებით, მეგობრებო, რომ ამ ხელა ციფრის დაწერა წინასწარ და გადათვლა თუ რამდენი მისია ან რამდენი ვიდეო შეიძლება გამოგივიდეს, ან უბრალოდ თუნდაც ზუსტი რიცხვი იცოდეთ, მაგრამ ეს რიცხვი შეიძლება აღემატებოდეს თუნდაც 200-საც, ხელით ამ ყველაფრის დაწერა ფოტოებზე ძალიან დიდ დროს მოითხოვს, პლუს ამას საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი შეიძლება დაიხარჯოს ამ ყველაფერზე, მაგრამ დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში მე თქვენ გასწავლით თუ როგორ უნდა მოაგვაროთ ეს პრობლემა ერთი პატარა წინასწარი შაბლონის შექმნით. პირველ რიგში მოდით შევქმნათ შაბლონი. გავხსნათ ნოუთპადი და შევქმნათ ეგრეთ წოდებული მისიების შაბლონი. პირველ რიგში დავწეროთ მისიონ და თავისუფლად დავტოვოთ ეს გრაფა. შემდგომ ქვემოთ გავაკეთოთ მაგალითად 20 ცალი ან 10 ცალი, ან თქვენ რამდენიც გინდათ იმდენი მისია და შესაბამისი ციფრი. მე ახლა გავამზადე 10 ციფრი, ეს საკმარისია ვიდეო გაკვეთილში საჩვენებლად. შევინახოთ ის როგორც პლაგინი. და დავაწეროთ, რომ არის მაგალითად 10 მისიისთვის გათვლილი. გამოჩნდა დესკტოპზე. ამის შემდგომ პირველ რიგში ჩვენ შევქმნათ რაიმე ფოლდერი, სადაც მოხდება ამ ჩვენი ნამუშევრების ავტომატური ჩაგდება.
ეხლა კი უკვე გადავიდეთ უშუალოდ ამ ყველაფრის გაერთიანებაზე და Photoshop-ით მის გამოყენებაზე. გავხსნათ ჩვენი Photoshop-ი, დავაჭიროთ File, Open, ამის შემდგომ Desktop, მოვძებნოთ ჩვენი Need for Speed-ის ფოტო. შემდგომ უბრალოდ შევურჩიოთ ტექსტი და ფონტი. მაგალითად დავაწეროთ მას თუნდაც MV ბოლი შრიფტით, ლურჯ ფერში. ჩვენთვის ასრულ ზომაზე ესეთი ტექსტი. როგორც კი ჩვენ ამ ტექსტს გავაკეთებთ, უბრალოდ გვჭირდება შემდგომი სulis გაკეთება. პირველ რიგში დავაჭიროთ გრაფას image, ამის შემდგომ variable, შემდგომ define, ამის შემდგომ define-ში ვირჩევთ ქვემოთ text replacement და აქ ვწერთ mission. ამის შემდგომ ავდივართ ისევ define-ში და უკვე ვირჩევთ dataset. ამის შემდგომ import, შემდგომ select file, ამის შემდგომ desktop და ვეძებთ ჩვენს წინასწარ გამზადებულ plugins. თუ შეიძლება მას რომ ასე დავარქვათ. ეს თქვენ წინასწარ შეგიძლიათ გაამზადოთ მილიონამდეც კი უბრალოდ ფოტოების დამუშავება და რაც უფრო მეტი ციფრი იქნება თქვენს ასე თქვათ ეგრეთ წოდებულ წინასწარ გამზადებულ პაკეტში, მისი დამუშავება და Photoshop-ის სამუშაოს დამთავრება თავიდან ბოლომდე დამოკიდებული იქნება მხოლოდ და მხოლოდ თქვენი კომპიუტერის სისწრაფეზე მეგობრებო. ვინაიდან და რადგანაც კომპიუტერმა ეს ყველაფერი გრაფიკულად უნდა დაამუშავოს და შემდგომ უკვე შექმნას იმ რაოდენობის ფოტო, იმ რაოდენობის წარწერითა და იმ რაოდენობის რიცხვითი ნუმერაციით, რამდენსაც თქვენ მიუთითებთ. დავაჭიროთ load, შემდგომ OK. როგორც კი აქ პატარა ასეთი სიმბოლო გამოჩნდება, ვაწვევით OK. ამის შემდგომ იზღა დაგვრჩენია, რომ მოვახდინოთ ჩვენს მიერ შესრულებული სამუშაოს ექსპორტი და დაველოდოთ მივიღოთ 10 ცალი განსხვავებული ფოტო 1-დან 10-მდე ნუმერაციით. ვაწვევით ამისათვის file, შემდგომ ვაწვევით export და შემდგომ data set as a file, აი ამ გრაფას. ამის შემდგომ ვირჩევთ folders. ჩვენ შევქმნით new folder-ი, ვაწვევით OK-ს და საბოლოო ჯამში ვაწვევით აქაც OK-ს. ველოდებით რამოდენიმე წამი, რათა მოხდეს ყველა ფაილის დამუშავება. როგორც ხედავთ, აქ რამოდენიმე წამის განმავლობაში იცვლებოდა ციფრები და ხდებოდა გარკვეული გამოსახულების შეცვლა. ეხლა გავთიშოთ ყველაფერი და შევამოწმოთ ჩვენი folder-ი. აქ როგორც ხედავთ 10 ცალი განსხვავებული ფოტოა. მოდით ჩავრთოთ თითოეული მათგანი. შეგვიძლია გავხსნათ Fast Image Viewer-ით ან Adobe Photoshop-ით. ჩემს შემთხვევაში მე Adobe Photoshop-ს ვირჩევ. ვინაიდან და რადგანაც ეს ფოტოები თავიდან Photoshop-ის დამუშავების შემდგომ ინახება PSD ხარისხში. როგორც ხედავთ, პირველ წარწერა გაუკეთა. ესეც მეორე. მოდით მეოთხე ვნახოთ და ბოლოს მე-10. ნუ ყველას აღარ გავხსნი, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც ხვდებით ეს დროში გაიწელება ძალიან. მაგრამ აზრი და იდეა ამ ვიდეო გაკვეთილისა ძალიან კარგად ჩანს, რასაც გულისხმობ და რასაც გაჩვენებთ ახლა იქიდან გამომდინარე. აი ესე ძალიან მარტივად, სულ რაღაც რამოდენიმე წამში მე შევქმენი 10 ცალი წინასწარ გამზადებული ფოტო პატარა პლაგინის დახმარებით. დავარქვათ მას პლაგინი. ეხლა გვჭირდება უბრალოდ ამ PSD ფორმატის ფაილების გადაყვანა ისეთ ხარისხში, რომელ ხარისხსაც აღიქვავს YouTube ან რომელიმე სხვა სოციალური ქსელი ან საიტი, რათა შევძლოთ მათი აწვირთვა. ესეთი ხარისხი კი ხშირ შემთხვევაში 99%-ით არის ან PNG, ან JPG. ამ ყველაფერში ჩვენ დაგვეხმარება ერთი ძალიან კარგი და შესანიშნავი პროგრამა, რომელსაც ქვია Light Image Resizer-ი. ხსნით ამ პროგრამას, შემდგომ ვაწვევით file, ამის შემდგომ ვეძებთ ჩვენს new folders, ვამატებთ 10-ვე ფაილს აქ, შემდგომ next, ამის შემდგომ ვირჩევთ new folder ors, სადაც უნდა მოთავსდეს გადაკეთებული ფოტოები და ფორმატი, აი სადაც წერია ფორმატი. ვირჩევთ მეგობრებო JPG-ს ან PNG-ს. ჩემს შემთხვევაში მე ვირჩევ JPG-ს. ვაწვევით process და ველოდებით რამოდენიმე წამი. ესეც ასე. მივიღეთ 10 ფოტო, რომელსაც არც კი დაუკარგავს არაფერი ხარისხში
უბრალოდ გადაკეთდა JPG ფორმატში და დანომრილია ზუსტად იგივე შრიფტით, იგივე ზომის წარწერით და იგივე ფერის წარწერით, რაც ეს ჩვენ რამოდენიმე წამის წინ პატარა ნოუთფადის პლაგინის დახმარებით გავაკეთეთ Photoshop-ით ავტომატურ რეჟიმში. აი ესე ძალიან მარტივად თქვენ შეგიძლიათ მეგობრებო ნებისმიერი რაოდენობის ფოტო გაამზადოთ წინასწარ. არა აქვს მნიშვნელობა ეს იქნება გეიმინგ არხისთვის, გარკვეული ვიდეო გაკვეთილების კურსისთვის ან თუნდაც პირადად თქვენი ინტერესისათვის. ამას არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. უბრალოდ გაითვალისწინეთ ის, რომ რაც უფრო დიდი იქნება წინასწარი პლაგინების რიცხვი და რაოდენობა, მით უფრო დიდი ხანი დასჭირდება Photoshop-ს ასეთი გრაფიკული სამუშაო შესასრულებლად და შეიძლება ეს დროში უფრო გაგეწელოთ. ასევე დროში გაწელვა დამოკიდებულია, როგორც უკვე გითხარით, თქვენი კომპიუტერის სიძლიერეზე. თუ თქვენ გაქვთ საკმაოდ ძლიერი კომპიუტერი, კარგი და მაღალი ხარისხის SSD ბარათით, დამიჯერეთ გაცილებით მარტივად მოხდება ამ ყველაფრის დამუშავება, ვიდრე სუსტი ან საშუალო მონაცემების კომპიუტერზე, რომელიც ძირითადად HDD-ზე მუშაობს. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რომელიმე თქვენთაგანს გექნებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში, ან დამიკავშირდეთ უშუალოდ მე, ჩემი რომელიმე სოციალური ქსელის ან Skype-ის გამოყენებით. ჩემი Skype-ის მისამართი არის misho1207. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის.